მოგესალმებით ყველას. მე ვარ საერთაშორისო ოსტატი გიორგი სიბაშვილი და ეს არის ჩემს არხზე ახალი რუბრიკა, სახელად მსოფლიო ჩემპიონატის მატჩი. სადაც მინდა განვიხილო ყველა საჭადრაკო მსოფლიო ჩემპიონატი, რაც კი ოდესმე ჩატარებულა. დავიწყებთ ყველაზე პირველი ოფიციალური მატჩით, რომელიც გათამაშდა ცუკერტორტსა და სტეინიც შორის და მივალთ სულ ბოლოში, რომელიც გათამაშდა ნეპომნიაშისა და კალსენ შორის. შესაძლებელია სანამ ჩვენ ამ რუბრიკას დავამთავრებთ ბოლომდე, ახალი მსოფლიო ჩემპიონატის მატჩიც კი იყოს გათამაშებული, ასე რომ იმასაც განვიხილავთ, რა თქმა უნდა, სამომავლოდ. ამ კონტენტის არსებობა ზოგადად ამ რუბრიკის დამოკიდებულია თქვენზე, რამდენად აქტიურები იქნებით და მოგეწონებათ მსგავსი ტიპის კონტენტი, რაც აუცილებელია თქვენი მხრიდან ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და კომენტარებში თქვენი აზრის გაზიარება. თუ დავინახო შესაბამის აქტივობას, აუცილებლად გავაგრძელებ ამ კონტენტს, თორედა გადავალთ ისევ საინტერესო ამოცანებზე ან სხვადასხვა რუბრიკებს შემოგთავაზეთ. მოკლედ, ამ ვიდეოში პირველად მინდა გესაუბროთ ზოგადად ფიდეს ისტორიაში პირველ მსოფლიო ჩემპიონატის მატჩის შესახებ, ოფიციალურის რა თქმა უნდა, რომელიც გათამაშდა იოჰანეს ცუკერტორტსა და ვილჰელმ სტეინიც შორის 1896 წელს ნიუ-იორკში. მოდი ვისაუბროთ ცოტაოდენი ამ მოთამაშების შესახებ. ამ პერიოდისთვის, რა თქმა უნდა, 1896 წელს რეიტინგო სისტემა არ იყო შემოღებული და ამ დროს მოჭადრაკეების ძალას რეალურად განსაზღვრავდნენ თუ რა ტურნირზე როგორი წარმატებით ჰქონდა ნაასპარესები, ხო? ამ პერიოდისთვის არც წოდებები არ არსებობდა, რომ მსგავსი რაღაცით განგისაჯათ, თუმცა არსებობდა რამდენიმე საერთაშორისო ტურნირი, სადაც წარმატებული ასპარესობის შემდგომ გადაწყვიტეს, რომ დაეარსებინათ უკვე მსოფლიო ჩემპიონის ტიტული და მისთვის შესაბამისად საბრძოლოდ მატჩებიც. მოდი ვიტყვი, რომ ცუკერტორტი იყო პოლონელი მოჭადრაკე, რომელიც საკმაოდ გამორჩეული იყო იმ პერიოდისთვის, განსაკუთრებით უყვარდა უფრო აქტიური სტილის ჭადრაკი, ხოლო სტეინიცი იყო წარმოშობით ავსტრიელი, რომელიც რეალურად გახდა პირველი მსოფლიო ჩემპიონი, კარიერის განმავლობაში ჰქონდა მას ეს ტიტული შენარჩუნებული და საინტერესო ფაქტი მის შესახებ არის ის, რომ ძალიან ბევრი სადებიუტო რეპერტუარიც უკავშირდება მის სახელს. სანამ ჩვენ დავიწყებთ უშუალოდ პარტიების განხილვას, მინდა გითხრათ, რომ მატჩში გათამაშდა 20 პარტია და აქედან 10 პარტიაში მოახერხა სტეინიცმა გამარჯვება, 5-ში დამარცხდა, ხოლო 5 დასრულდა ფრედ, რაც საბოლოო ჯამში დასრულდა სტეინიცის გამარჯვებით და მან მოიპოვა პირველი ოფიციალური მსოფლიო ჩემპიონის სტატუსი. აი ამ ვიდეოში მე გაჩვენებთ სამ საინტერესო პარტიას, რომელიც გათამაშდა ამ ტურნირის განმავლობაში. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა 20 პარტიას არ განვიხილავთ, ძალიან ხშირი იყო მათგან უხეში შეცდომების დაშვება, ასე რომ შევეცადე მაქსიმალურად, რომ სამი ყველაზე საინტერესო პარტია არ მომერჩია. და პირველ პარტიას, რომელსაც გთავაზობთ, ეს არის ყველაზე პირველი პარტია, რაც გათამაშდა მატჩში, სადაც ცუკერტორტი თამაშობს თეთრებით, ხოლო სტეინიცი თამაშობს შავით. მოდი დავიწყოთ უკვე დეტალებზე საუბარი. D4 D5 C4 C6. გათამაშდა სლავური დაცვა E3 და შავი პასუხობს Q5. ამ პერიოდში სადებიუტო რეპერტუარი იმდენად განვითარებული არ არის, ასე რომ არ გაგიკვირდეთ თუ ამ მსგავსი ტიპის ვიდეოებში, როდესაც საუბრობთ მსოფლიო ჩემპიონატების მატჩებზე ნაადრევ ეტაპზე, არ შეგხვდებათ ძირითადი გაგრძელებები რომელიმე ხარის მხრიდან და მინდა რომ ამ ყველაფერს დიდად ყურადღება არ მიაქციოთ, უფრო ძირითადად მიტელშპილზე და ენშპილზე გადავიტანოთ ყურადღება. რა თქმა უნდა, ესამი აქ არ არის ძირითადი გაგრძელება, რადგან ბლოკავს თავისთავად საკუთარ კუს, არაძლევს განვითარების საშუალებას. აქ ძირითადი ვარიანტები C6-ზე არის უამრავი თეთრების მხრიდან, მხედარი C3, მხედარი F3, სამაულოდ კი ბატონო შესაძლებელია E3-ის თამაში უბრალოდ არა M3-ის ვლას. მოკლედ, E3 გათამაშდა და შავი თამაშობს Q5-ს. მსგავსი ტიპის სტრუქტურა შავების მხრიდან ძალიან წაგავს კაროკანის დაცვას, იმიტომ რომ კაროკანში ისედაც C6 და D5 მოვდივართ და კუ ისედაც გამოვკავს F5-ზე. ასე რომ მათთვის, ვისაც კაროკანის დაცვა სიამოვნებს უბრალოდ შავებით ამ ვარიანტის თამაში, ნამდვილად გირჩევთ, რომ ყურადღება მიაქციოთ სლავურ დაცვას, შეიძლება ეს თქვენთვის საუკეთესო ვარიანტის კი აღმოჩნდეს. D4-ის წინააღმდეგ, რა თქმა უნდა. მხედარი C3 E6, მხედარი F3, მხედარი D7. ამ ტიპის სიტუაციებში შავების სტანდარტული გეგმა არის, რომ ითამაშონ მხედარი F6, Q6, მოკლე როკი. სამაულოდ შესაძლებელია ან DC და E5-ის გატარება და ასე მიიტანონ იერიში ცენტრში,
ან შესაძლებელია უბრალოდ Q6-ის დაყენების შემდეგ A6-ი B5-ის მაგვარი სისტემით შეუტიონ ლაზერის ფლანგზე, რაც გადადის ჩებანენკოს ტიპის სისტემებში. Ну, ეს სადებიუტო რეპერტუარია, მოდი ამ ყველაფერს ნუ ჩაუხმავდები დეტალურად, იმიტომ რომ უშუალოდ ამ პარტიაზე უნდა ვისაუბროთ. ხედავთ D7-ზე თეთრებმა ითამაშეს A3, შავი პასუხობს Q6 და თეთრი მოდის C5. ანუ თეთრების ძირითადი გეგმა აქ იყო რომ C5 გაეტარებინათ, Q7-ზე ეთამაშოთ B4, რაც რეალურად გათამაშდა პარტიაში და როგორც დააკვირდებით, პაიკის სტრუქტურიდან გამომდინარე, თეთრების გეგმა ითამაშოს B5, შესაძლებელია ლაზერი A4-ით რაღაც მომენტში, ზოგადად მათ სურთ ლაზერის ფლანგზე მწვავე შეტევის წარმოება. თუმცა ყოველთვის გაითვალისწინეთ, რომ მსგავსი ტიპის ვარიანტებზე, როდესაც მიდიხართ, უნდა დააკვირდეთ კონტრთამას ცენტრში. ანუ ზოგადად, როდესაც თქვენი მოწინააღმდეგე ფლანგზე გიტევთ, თუ თქვენ გაქვთ საშუალება, რომ ცენტრში გარღვევა გააკეთოთ და ნებირ სმიერი სახის კონტრთამაში მიიღოთ, აუცილებლად უნდა სცადოთ და მსგავსი ტიპის პოზიციებში აუცილებლად E5 უნდა გაატარდეს თქვენი მხრიდან, რაც ძალიან ასუსტებს ფლანგზე შეტევას, როდესაც ცენტრში მიდის გარღვევა. თუმცა, სანამ მივიდოდი აქ C5 ფლანგზე, ალბათ ყველაზე ლოგიკური გადაწყვეტილება თეთრების მხრიდან იქნებოდა Q3-ის თამაში, სადაც ავიყვანთ Q3-ს, ლაზერი D3-ს და თეთრების შემდგომი გეგმა ითამაშოს E4, გააკეთოს მოკლე როკი და მივიღებთ სტანდარტული ტიპის პოზიციებს. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ლაზერი D3-ზე ალბათ ყველაზე ძლიერი ფლანგი იქნებოდა F5, E4-ის არ დაშვება, შემდგომში მხედარი F6-ი, მხედარი E4-ის იდეით და მე ძალიან მომწონს ეს პოზიცია შავებისთვის. მოდი დაუბრუნდეთ უკან, თეთრებმა მიიღო თავისი გადაწყვეტილება, ითამაშეთ C5, Q7 და მოდის B4-ს. აქ უკვე აუცილებელია E5-ის თამაში, ძალიან არ დააყოვნოთ ხოლმე და არ ითამაშოთ სვლა, როგორც არის მხედარი F6-ი, შეიძლება მოკლე როკი და შემდგომში E5. გაითვალისწინეთ ეს ფაქტი, იმიტომ რომ სანამ თქვენ ამ შეტევას მოამზადეთ, შესაძლებელია თეთრებს უკვე ძალიან მწვავე შეტევა ჰქონდეს ლაზერის ფლანგზე და ამ ვარიანტებზე წასვლა უბრალოდ აღარ გიყიდეთ ფიზიკურად. ამიტომ მიდით E5, თავის დროზე ითამაშეთ მსგავსი ტიპის ფლები, Q2 მხედარი F6 და თეთრი თამაშობს Q5-ს. როგორც ჩანს, თეთრები პირდაპირ არაპირებენ B5-ის გატარებას, ნუ მესმის მათიც, რადგან პრობლემა შეიძლება წარმოქმნილიყო აი ამ დიაგონალთან დაკავშირებით. მეფე ცენტრშია, მათ არ სურთ მოკლე როკის გაკეთებაც, რადგან არის საშიშროება E4 გატარდეს შემდეგ სვლაზე და გარკვეული ტიპის პრობლემები წარმოიქმნას მეფის ფლანგზე. ну რაც რეალურად გათამაშდა პარტიაში. ამიტომ ისინი ცდილობენ ჯერჯერობით დაასტაბილურონ პოზიცია ცენტრში და ზოგადად ლაზერის ფლანგზე და შემდგომში შეიძლება შეუტიონ ლაზერის ფლანგს. თუმცა Q2-ის მერე თეთრებმა გააკეთეს ძალიან ძლიერი სვლა, როგორც არის E4, მხედარი მოდის D4-ს. როდესაც მიტოშვილის პოზიციებში გადადიხართ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პაიკთა სტრუქტურას, როდესაც აპირებთ რაიმე ტიპის გეგმის შერჩევას. ყოველთვის დააკვირდით ხოლმე ცენტრში პაიკების განლაგებას. აი ხა ჩვენ რომ დავაკვირდეთ მაგალითად ჩვენი პაიკები დგანან D5-ზე და E4-ზე, რაც რეალურად საშუალებას გვაძლევს, რომ მეტი სივრცე მოიპოვოთ მეფის ფლანგზე და სამომავლოდ შეტევა ვაწარმოოთ აი ამ ფლანგზე. თეთრების მხრიდან ეს E3, D4 და C5 პაიკიც აშკარად ამბობს, რომ თეთრებს უნდა B5-ის გატარება და ლაზერის ფლანგზე კონცენტრაცია. როგორ მოიქცეთ მხედარი D4-ის მერე? ანუ ჩვენთვის უკვე გასაგებია, რომ მეფის ფლანგს უნდა შეუტიოთ, მაგრამ არ დაიწყოთ ესეთი დოგმატური სვლებით, როგორიც არის მოკლე როკი. იმიტომ რომ მოკლე როკი იმდენად უბრალოდ დოგმატური და აი სტანდარტული სვლა არის, აი შემდგომში ძალიან გაგიჭირდებათ მეფის ფლანგზე შეტევა. არა მოკლე როკი, არამედ რაღაც უფრო ბევრად აქტიური ვერსია გჭირდებათ, რომ შეუტიოთ მეფის ფლანგს. ამიტომ შავი თამაშობს პირდაპირ H5-ს, რაც მისასალმებელია, უფრო მეტი სივრცე უნდათ, რომ შავებმა დაიპყრონ და იმის საშიშროება, რომ თეთრებმა ჩვენს მეფეს შეუტიონ ცენტრში, არის თითქმის ნულის ტოლი, ასე რომ თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ ფლანგებზე შეტევა აწარმოოთ, მაშინ, როდესაც ცენტრი არის ჩაკეტილი. მინდა ამ ყველაფერს დიდი ყურადღება მიაქციოთ. H5-ის შემდეგ თეთრი თამაშობს H3-ს და აი აქ გაითვალისწინეთ, როდესაც თქვენ ფლანგზე შეტევას ახორცილებ, პირველ რიგში აუცილებლად გეგმად დაისახეთ შეუტიოთ ძირითად სისუსტეებს თქვენი მოწინააღმდეგის ბანაკში. აი ხა ჩვენ მაგალითად რო ავაწარმოოთ სერიოზული შეტევა H3 პაიკზე, ვერაფერს ვერ გავხდებით, იმიტომ რომ ძალიან კარგად არის დაცული პაიკის მიერ. ან E3 პაიკზე, რომელიც კარგად არის დაცული F4 პაიკის მიერ, ხომ? აუცილებლად მონახეთ ძირითადი სისუსტეები მოწინააღმდეგის ბანაკში და შემდგომ დაიწყეთ ან ფიგურების მანევრირება, ან დაუშვათ სერიოზული კონტრიერიშის მიტანა აი ამ კონკრეტულ სისუსტეებს, ხომ?
ესე იგი დოგმატური სვლა H4 შავებს არაფერს არ აძლევს, იმიტომ რომ რეალურად რა არის შემდგომში ჩვენი გეგმა, ანუ რა სისუსტეს ვუტევთ. ამიტომ სტეინიცმა ძალიან ძლიერი სვლა მონახა H3-ის მერე და მან ითამაშა მხედარი F8. ძირითადი სისუსტე თეთრების ბანაკში არის G2 პაიკი. მხედარი F8 შავებს სურს, რომ ითამაშოს მხედარი G6, სამომავლოდ მხედარი H4-ის იდეით და პირდაპირ შეუტიოს G4 პაიკს, რომელიც ამიტომზე არ ჩანს, რომ ისეთ სერიოზული სისუსტეა, მაგრამ როდესაც მხედარი H4-ზე მოხდება, უკვე თეთრებს უწევთ რაღაც კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება. ამიტომ მხედარი F8 არის ძალიან სწორი მანევრი. მაგრამ მინდა, რომ ერთ პატარა დეტალს მიაქციოთ ყურადღება. ანუ როდესაც თქვენ აკეთებთ მსგავსი ტიპის მანევრირებას, დაუშვათ მხედარი F8, მხედარი G6, მხედარი H4 და ხვდებით, რომ სამი სვლა მიაქვს რაღაც ტიპის მანევრს, აუცილებლად დააკვირდით, პირველ რიგში ცენტრი არის თუ არა ჩაკეტილი, თუ ჩაკეტილია, მაშინ დააკვირდით, რა სახის კონტრირში შეიძლება მიიღოს თეთრებმა. ანუ თქვენ გააქვთ ამდენი დრო, რომ ხედარი გადაიყვანოთ H4-ზე, თუ რაღაც ძალიან სწრაფად ხდება მოწინააღმდეგის მხრიდან. თუ პასუხი არის არა, არაფერი განსაკუთრებული და სწრაფი არ ხდება, მაშინ თავისუფლად შეგიძლიათ მსგავსი ტიპის მანევრები განახორციელოთ, თუმცა ყველაზე უფრო მეტად ფრთხილად უნდა იყოთ მაშინ, როდესაც ცენტრი არის ღია. თუ არის ცენტრი ღია და მსგავსი ტიპის მანევრებას აკეთებთ, ძალიან დიდი ალბათობა, რომ თქვენმა მოწინააღმდეგემ ცენტრი ძალიან სწრაფად გახსნას და ვეღარ მიიღოთ საკმარისი კონტრთამაში ფლანგზე, რასაც აპირებდით თავის დროზე. ამიტომ ამ დეტალებს ძალიან დიდი ყურადღება მიექცეთ. რა თქმა უნდა, მსგავსი ტიპის კონსპექტები და ყველაფერი აბსოლუტურად დეტალურად განხილულია საიტზე chadraki.ge, სათითაოდ არის დაყოფილი თავებად და იქ უფრო ყველაფერი ძირითადად არის მოცემული, ის ინფორმაცია, რაც გჭირდებათ, რომ მიიღოთ აბსოლუტურად ყველაფერზე აი ამ დონისთვის. მოკლედ, მხედარი F4-ს თამაშობთ, თეთრი პასუხობს A4-ით, ისინი ცდილობენ ისე ვაზირის ფლანგზე შეტევა განახორციელონ, მხედარი G6, B5 და მხედარი H4. და ნახეთ რამდენად არასასიამოვნო მუქარა მხედარი G2. ეტლი G1-ის თამაშიც არ უნდა თეთრებს, იმიტომ რაღაცნაირად შეიძლება ქუჩაშორის ჩაერთოს უკვე თამაში. მათ არ სურთ მეფე F1-ის თამაში, იმიტომ რომ მეფე უკვე დაკარგავს როკის შესაძლებლობას და თან ასე თუ ისე განაღდებული გვექნება, რომ თეთრი მეფე დგას მეფის ფლანგზე და არაპირებს გრძელი როკის გაკეთებას, რაც ჩვენთვის ძალიან დიდი პლუსია. ამიტომ თეთრებს უკვე მოუწიათ რეალურად G3-ის თამაში. მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ თქვენ როდესაც მოწინააღმდეგის მეფეს უტევთ და მიდიხართ გავს ტიპის ვებზე, მზად უნდა იყოთ ფიგურების შესაძირად. ანუ თქვენ არ უნდა ითამაშოთ სხვა როგორც არის მხედარი H4, თეთრი თამაშობს G3 და შემდგომში მოხვიდეთ მხედარი G6-ის ნაირი სვლა. და რას გულისხმობ აქ? შეიძლება მხედარი H4-ის წორი გეგმა იყოს, იმიტომ რომ თეთრებს სისუსტე უნდა გამოვაწევინოთ, ითამაშოს დაუშვოს G3 და დავაბრუნოთ უკან მხედარი G6, რომელიც საკმაოდ აქტიურად იდგება და შეიძლება სამომავლოდ H4 ვითამაშოთ, მაგრამ ეს ჩვენს შეტევას ძალიან ანელებს რეალურად და თეთრებს აძლევს საკმარის დროს, რომ ითამაშოს ლაზიერი C2, შემდგომში გააკეთო გრძელი როკი და პრობლემა მათ მეფეს უკვე აღარ ექნება. ამიტომ თქვენ როდესაც მიდიხართ მხედარი H4-ის ნაირ სვლებს, G3-ზე უკვე მზად უნდა იყოთ, რომ ითამაშოთ მხედარი G2 უძლიერესი სვლა და მეფე F1-ზე კი უკვე შეწიროთ თქვენი მხედარი. მხედარი E3, F-ე და Q-3. ნახეთ ახლა რა ხდება. ჩვენ შევწირეთ მხედარი ორ პაიკში, ანუ ჩვენ მატერიალურად წავაგეთ ერთი პაიკი, თუმცა გვაქვს ძალიან კარგი ინიციატივა. მოწინააღმდეგის მეფე საკმაოდ ცუდად დგას F1-ზე, თან უნდა გაითვალისწინოთ, შეიძლება თქვენ ერთ და ორ სვლაში პარტია არ დაასრულოთ. აი, მინდა ამ ყველაფერს ძალიან კარგად დეტალურად დააკვირდეთ, რასაც ვიძახებ. შეწირვა როდესაც ხდება და თქვენ დაუშვათ რამდენიმე სვლაში, მხედარს შეწირავთ და ლაზიერს იგებთ რამდენიმე სვლაში, ამას შეწირვა უკვე აღარ ეწოდება. ამას ქვია კომბინაცია, ანუ თქვენ მხედარი გაიღეთ იმისთვის, რომ უფრო მეტი მატერიალი დააგროვოთ უკან. მაგრამ შეწირვა არის ხარისხიანი მაშინ, როდესაც ინიციატივის გამო წირავთ და იმისთვის, რაც სამომავლოდ შეიძლება მოხდეს და არა აი ამ კონკრეტულ მომენტში, ხო? შავი მოშეწირეს მხედარი, იმიტომ რომ თეთრი მეფე საკმაოდ ცუდად გამოიყურება, ასევე დააკვირდით იმას, შეგიძლიათ თუ არა მეტი ფიგურების ჩართვა შეტევაში. თუ პასუხი არის კი, ამ შემთხვევაში შეტევა დიდი ალბათობით იქნება გამართლებული. აი მაგალითად, შეგვიძლია ვითამაშოთ ლაზიერი D7, შეგვიძლია ეტლი H6-ი შემოვიყვანოთ G6-ის იდეით. ანუ ფიგურების შემოყვანა თამაში შეგვიძლია და საკმაოდ ბევრი ფიგურა იქნება შეტევაში ჩართული. ამიტომ Q3 არის ყველაზე მხედარი G2, მხედარი E3, შეტევა არის ყველაზე სწორი გადაწყვეტილება შავებისთვის. მეფე G2,
კუცე 7 და თეთრი ცდილობს ლაზერის ერთის თამას. ლოგიკური გადაწყვეტილებაა და რატომ? თეთრი ხვდება, რომ მათი მსუბუქი ფიგურები რეალურად არაფერს არაკეთებს ლაზერის ფლანგზე. ამ შემთხვევაში ლაზერის ფლანგზე შეტევის გამწოვება არაფერს კარგს მათ არ მოუტანთ, იმიტომ რომ თეთრი მეფე თითქმის მთლიანად მოშიშვლებულია და ბევრი მუქარა მოდის შავების მხრიდან, უფრო კონკრეტულად იქნება ეტლი h6, ეტლი g6. ამიტომ ლაზერის ჟერტის ხვით ისინი ცდილობენ საკუთარი მეფის ევაკუაციას, ითამაშონ მეფე f1, მეფე r1 და ნელ-ნელა ეს მეფე გადაიყვანონ ლაზერის ფლანგზე. ლაზერის ჟერტის შემდეგ შავი აგზელებს ეტლი h6, ძლიერი ხვით, მეფე f1, ეტლი g6, ლაზერი f4 და დავიწყოთ ჩვენი კუ. თან დავემუქროთ კუ h3-ს. bc და თეთრი უკვე მოდის ეტლი ჟერტს. რეალურად ამ პაიკის დაცვა უკვე შეუძლებელია და თავარი პლუსი შავებს აქვს ის, რომ თეთრებს არ შეუძლიათ მეფე ერთის თამაში, რადგან მეფე ერთის შემთხვევაში არის კუჟე 3, დავაბამთ ლაზერს და მოვიგებთ რეალურად ლაზერს. ამიტომ ამაზე ვერ მიდიან და თეთრებმა გადაწყვიტეს h3 პაიკის შეწირვა ეტლი ჟერტის ხვით. ეტლი ჟერტზე კლავთ კუ h3-ს, მეფე 1, აქ უკვე კუჟე 3-ს ვეღარ მოვდივართ, რადგან თეთრი ეტლი აკონტროლებს შესამ უჯრას, ამიტომ მეფე 1-ზე მოვდივართ მხედარი g4-ს. კუჟე 4 და კუჟე 4. ბლოკავთ ამ დიაგონალს და არ ვაძლევთ თეთრებს საშუალებას, რომ მარტივად გადაადგილდეს. მხედარი მოდის e2-ზე. ცდილობენ ამ დიაგონალის დაკეტვას და შესაძლებელია ლაზერი მეფე d1, მეფე c2-ს ითამაშოს. აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში შავებს უკვე უჭირთ ძალიან ისეთი სერიოზული მოქარების შექმნა პირდაპირ, რადგან თეთრებმა ასე თუ ისე მოახდინეს კონსოლიდირება თავიანთი ფიგურების და დაიცვეს პოზიცია. ამ შემთხვევაში თქვენ არ უნდა იფიქროთ, რომ აი ჩემი შეწირვა იყო არასწორი. უბრალოდ გაითვალისწინეთ, შეიძლება გეგმა ოდნავ შეგეცვალოთ, ან სხვა ფლანგზე დაიწყოთ ზოგადად შეტევა, ან სხვა რესურსების გამოყენება. რეალურად ჩვენ რომ მხედარი შევწირეთ, აი ამ კონკრეტულ მომენტში გვაქვს 3 პაიკი მის სანაცვლოდ. ანუ არ არის აუცილებელი მაინც და მაინც ყუა 5 მოხვიდეთ, ყუ d2 სიდეი და ასე შემდეგ. შეგიძლიათ სხვა ფიგურებიც უკვე ჩართოთ თამაში და უფრო მეტად გააძლიეროთ თქვენი პოზიცია. აი მაგალითად ესეთი ტექნიკური ცვლით, როგორიც არის ლაზერი e7. ლაზერი e7-ის თავი გეგმა ვითამაშოთ h4, h3, h2, რატომაც არა, ეს პაიკი ძალიან კარგად არის დაცული და უფრო მეტი მოქარი შექმნა შეგვიძლია. სანამ თეთრი მეფე ზოგადად გადავა d1-ზე, c2-ზე და კარგავს უამრავ ტემპს, ჩვენ შეგვიძლია ამასობაში პაიკი წავიყვანოთ წინ. ლაზერი e7-ზე, თეთრი თამაშის მხედარი f4-ს და შავი მოდის ეტლი h6-ს. როდესაც თქვენ უტევთ მოწინააღმდეგეს, განსაკუთრებით მოწინააღმდეგის მეფეს, ძირითად შემთხვევებში გაცვლები თქვენ სასარგებლოდ არ მოქმედებს. ეს მოქმედებს დამცველი ხარის სასარგებლოდ, რადგან რაც უფრო ნაკლები ფიგურები იქნება დაფაზე, მით უფრო მარტივი იქნება მათთვის დაცვა, ვიდრე ჩვენი მხრიდან შეტევა. ამიტომ ხედარი f4-ზე შავებისთვის ყველაზე ლოგიკური სვლა არის ეტლი h6. რა თქმა უნდა, დაცვაზე ყველა დეტალების შესახებ ვიდეო კურსი უკვე განთავსებულია საიტზე, შეგიძლიათ იყიდოთ. ეტლი h6-ის შემდეგ თეთრი აგზელებს კუ c3-ს, ჩვენ არ ყავთ რა თქმა უნდა მხედარს, მოდივართ g5. მხედარი e2-ზე კი მოდივართ ეტლი f6, ლაზერი g2 და ძლიერი სვლა ეტლი f3. ვემუქრებით a3 სისუსტეს და რა თქმა უნდა თეთრებს ამის აყვანაც არ შეუძლიათ, რადგან ავიღებთ და ну, აქ უკვე ფაქტია, რომ თეთრი მეფე უკვე ვეღარ გადარჩება ამდენი შეტევისგან. ამიტომ ისინი თამაშობენ მხედარი f1-ს, რომ დაიცვან ესამი სისუსტე და აი აქ თეთრ შავი უბრალოდ აგზელებს ეტლი b1. მინდა რომ გაითვალისწინოთ. რადგან ჩვენ ვუტევთ მეფის ფლანგზე, ეს იმას არნიშნავს, რომ ლაზერის ფლანგი მთლიანად ამოვიღოთ ჩვენი ფიქრის პროცესიდან, ხო? არანაირად. უბრალოდ როდესაც ხედავთ, რომ თქვენი მოწინააღმდეგე ძალიან უჭირს ფიგურების გააქტიურება, არც თუ ისე კარგად უდგანს საკუთარი ფიგურები, მაშინ შეგიძლიათ შემოიყვანოთ სხვა ფიგურებიც თამაში, იმიტომ რომ ეს უფრო მეტად გაამწვავებს ზეწოლას მოწინააღმდეგის მეფეზე და ზოგადად მის დაცვაზე. ნუ ეს საკმაოდ რთული საკითხია, ესე მარტივად გასაგებად პირველი ფრაზიდან გამომდინარე, ამიტომ არის კურსები განთავსებული საიტზე, სადაც შეგიძლიათ ყველაფერი დეტალურად იხილოთ. მხედარი f1-ზე თამაშობთ ეტლი b8-ს, მეფე d2 და შავი უკვე თამაშობს f5-ს. ნუ გვინდა f4-ის თამაშიც რატომაც არა და a5-ზე მოვდივართ f4-ს. ეტლი h1, ლაზერი f7, რომლის მუქარაც არის f-ე და მხედარი e3 შემთხვევაში ეტლი f4. რაც რეალურად გათამაშდა პარტიაში, ეტლი e1, f-ე, მხედარი e3, ეტლი f4. ახლა რა შეიძლება საქმე? თეთრები უკვე იძულებულები იყვნენ რომ ლაზერი შეეწირათ ეტლში, რადგან თუ ისინი ითამაშებენ ლაზერი g1-ს,
ამ შემთხვევაში მოვდივართ ლაზერ F3-ს და უბრალოდ E2-ი მხედრის დაცვა შეუძლებელია და თეთრებს ამ ყველაფერზე დაცვა ნამდვილად არ უღებთ. ამიტომ აქ მათით მოკლეს ლაზერ F4-ი, ლაზერ E4-ი მხედარი G4-ი გათამაშდა Q4-ი ქიში მეფე C2-ი H-ში. და საქმე იმაში რომ თეთრებს არც ეტლი H-ში ეტლი ბერო აქვთ, რადგან ეს ეტლი ძალიან კარგად არის დაცული. უბრალოდ შემოგთავაზებთ ბოლომდე როგორ მივიდა პარტია. აქ თეთრებს დანებება უკვე შეეძლოთ, მაგრამ მაინც ბოლომდე ითამაშეს ლაზერი G2-ი, ლაზერი E4-ის იდეით. მეფე C3, მეფე D7, რამდენიმე ქიში, Q3, Q3 ეტლი 1, Qf4 და თეთრები უკვე დანებდნენ. მათ დაცვა უკვე აღარ შეეძლოთ. აი ესე საინტერესოდ შეძლო სტეინიცმა პირველი კრიტიკული მატჩის მოგება, ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს ზოგადად ფსიქოლოგიაზე და რა თქმა უნდა ძალიან დიდი გარდატეხა მოახდინა ამ ყველაფერმა ამ მატჩში. თუ მოგეწონათ ეს პარტია, სანამ გადავიდოდით მეორე პარტიაზე, რომელიც საკმაოდ საინტერესოა, ისიც და უფრო მეტი ტაქტიკური დეტალები შემოვა, დალაიქეთ ვიდეო და არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, დამიწერეთ კომენტარებში რამდენად მოგეწონათ ეს კონტენტი. მოდი ახლა გადავიდეთ უკვე ჩვენ მეორე პარტიაზე, რომელიც არანაკლებ საინტერესო იყო და მიმოვიხილოთ ეს ყველაფერი. შემდეგი პარტია, ეს რაც მინდა ვისაუბრო, ეს არის მეცხრე პარტია, თუ ნომერაციით მივყვებით ამ მატჩში, სადაც ცუკერტორტი ისევ თამაშობს თეთრი ფიგურებით სტეინიცის წინააღმდეგ. თუ გადახედავთ მატჩის ქრონოლოგიას, რეალურად სტეინიცმა ძალიან ბევრი გამარჯვების მიღწევა მოახერხა შავი ფიგურებით. და მოდი დავიწყოთ პირდაპირ საუბარი. D4, D5, C4 და ამჯერად შავებმა ითამაშეს E6. ხედარი C3, ხედარი F6. ეს არის ლაზერის გამბიტი სტანდარტული, თუმცა ლაზერის გამბიტი წააგავს, მაგრამ შეიძლება უამრავ ვარიანტში გადაიზარდოს, გააჩნია შავი როგორ გააგრძელებს თამაშს. თეთრი მოდის ხედარი F3-ს. ხედარი F3-ის შემდეგ თუ შავი ითამაშებს დაუშვათ Q7-ს და გააკეთებს მოკლეროს, ეს არის სტანდარტული ლაზერის გამბიტი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი გაგრძელება პირველის მოდ D4-ის შემდეგ. თუ შავი ითამაშებს დაუშვათ Qb4-იან სისტემას, გადადის რაგოზინის ვარიანტში. აქ შესაძლებელია C6-ის მაგარისულებით თამაშიც, რომელიც დაახლოებით სემისლავურის ვარიანტებში გადადის. ანუ აქ უამრავი ვერსია შეიძლება იყოს. თუმცა რაც სტეინიცმა აქ ითამაშა, არის ძალიან საინტერესო DC. ეს არის ვენური პარტია, რაც მე პირადად მითამაშია რამდენიმეჯერ შავებით. ერთ-ერთი პარტია მაქვს ნათამაშები ალირეზა ფირუზასთან. დასრულდა ფრედ, თუმცა საკმაოდ მწვავე ვარიანტები გამოგვევიდა, სტანდარტული კლასიკური პარტია. თუ დაგაინტერესებთ, საომალო, დამწერეთ კომენტარებში და ხანდახან მიმოვიხილავ ხოლმე ჩემს საკუთარ პარტიებსაც, რაც ჩემთვის გამორჩეულია და საინტერესოა. Ну, ამ ეს ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული, რა სახის კონტენტი მოგეწონებათ. მოკლედ, შავი კლავს DC-ს. რეალურად იღებენ ამ შეწირვას და იქ არსებობს ორი ძირითადი სვლა. ეს არის E3, რომელიც პარტიაში გათამაშდა და მეორე სვლა ეს არის E4, რომელიც ბევრად უფრო მწვავეა. Ну, აქ მიდის მთელი რიგი ვარიანტები E4-ის შემდეგ. შავი აგძლევს Qb4-ით თამაშს, შემდგომ მოდის Qg5, Qc4-ების იდეით და აქ ასე ვთქვათ, უამრავი ვარიანტები მიდის. მოდი დიდად ჩაუღრმავდებით ამ ჩვენ სისტემას. Jobs რომ პარტიაზე მოხდინოთ კონცენტრაცია, თეთრმა ითამაშა წყნარი სვლა E3, რომელიც იცავს ძალიან კარგად D4 პაიკს და შემდგომში აპირებს Qc4-ის თამაშს. E3-ის შემდეგ შავი აგრძელებს C5-ით, Qc4, CD, ED, Q7, მოკლე როქი, მოკლე როქი. ლაზერი E2 და მხედარი მოდის D7-ზე. გადავედით სტანდარტული ტიპის პოზიციებში, რომელიც D4, D5-ის შემდეგ ძალიან ხშირად მიიღება, ეს არის იზოლირებული პაიკის სტრუქტურა. ჩვენ თავოშებთ შავი ფიგურებით იზოლირებული პაიკის წინააღმდეგ. აქ არსებობს უამრავი გეგმა თეთრების მხრიდანაც, შავების მხრიდანაც და ასე შემდეგ. მსგავს საკითხებზე ამ ეტაპზე, როდესაც მე ამ ვიდეოს წერ, არ არის განთავსებული ვიდეო კურსი საიტზე, თუმცა ძალიან მალე გამოვა, არის ძალიან უახლოვის პერსპექტივაში პაიკთა სტრუქტურებზე, სადაც ვისაუბრებთ ყველანაირი პაიკთა სტრუქტურის შესახებ. როდესაც გაქვთ იზოლირებული პაიკი, მის წინამდებ თამაშობთ დაკიდებული პაიკი, ასე თქვა ჩამორჩენილი და ძალიან ბევრ დეტალებზე ვისაუბრებთ, ყველაფერზე აბსოლუტურად განხილული იქნება. ლაზერი E2-ის შემდეგ რა არის ძირითადი გეგმები შავების მხრიდან? იზოლირებული პაიკის წინამდებ როდესაც თამაშობთ, აუცილებელია დაბლოკოთ იზოლირებული პაიკის წინამდებარე უჯრა. ანუ რას ნიშნავს ეს D5 ფორპოსტი? ანუ თეთრების პლუსი არის ის, რომ
ისინი აკონტროლებენ მეტ სივრცეს ცენტრში, შეუძლიათ საკუთარი ფიგურების მარტივად კონსოლიდირება ამ პაიკის ქვეშ და ძირითად შემთხვევებში თეთრები ახდენენ მეფის ფლანგზე შეტევას. როდესაც თქვენ იზოლირებული პაიკის წინააღმდეგ თამაშობთ, ძალიან ხშირია და სწორად იქნება ეს თქვენთვის წარმართული პარტია, თუ მოახერხებთ ფიგურების უფრო მეტად გაცვლას, რადგან რაც უფრო ნაკლები ფიგურა დგას დაფაზე, მით უფრო მეტად სუსტდება D4 პაიკი. ჩავით ამაშოთ მხედარი D6. ლოგიკური გადაწყვეტილებაა, იმუქრება მხედარი B6 იმისთვის, რომ შემდგომში ჩააჯინოს მხედარი D5 უჯრაზე. კუბე 3 მხედარი B6. კუბე 4 მხედარი D5, კუჟე 3 და შავი მოდის ლაზერი ახლოს. ემუქრება მხედარს. მსგავსი ტიპის გაცვლები, რა თქმა უნდა, შავებს აძლევს ხელს, იმიტომ რომ ისინი მიიღებენ ორიკუს უპირატესობას და რეალურად პოზიცია ძალიან კარგად გამოიყურება, ამიტომ ლაზერი ახუძე თეთრი მოდის ეტლი C1 და იცავს მხედარს. D7, მხედარი E5, ეტლი D8. ამ შემთხვევაში, თუნდაც შავებს თეთრებმა აიყვანონ D7 კუ, ეტლი D7-ის შემდეგ შავები ძალიან კარგად დგანან და ეს D4 პაიკი მით უმეტეს უფრო მეტად სუსტდება, რადგან მხედარიც არ დგას F3 უჯრაზე. ამიტომ თეთრი მოდის ლაზერი F3-ს. Q8. სტანდარტული ტიპის მანევრია Q8 და ეს კონკრეტულად მიმართულია F7-ის სუსტისკენ. ანუ თეთრების გეგმა იყო რომ მხედარი D5 აიყვანოთ და მხედარი D5-ის შემთხვევაში F7 პაიკზე მიეტანოთ იერეში. შავებმა ჩაიყვანეს Q8-ზე, F7 პაიკი საგულდაგულოდ არის დაცული, D5-იც გაიხსნა და მათ შეეძლებათ ეტლი C1-ის შემოყვანაც სამომავლოდ. Q8-ზე თეთრებმა ითამაშეს ეტლი F1, ეტლი C8 და შემდგომში Q4. ისინი რა თქმა უნდა ცდილობენ აიქ რაღაც გარღვევას მეფის ფლანგზე, რომ რაიმე შეტევა აწარმოონ მეფის ფლანგზე გარკვეულ სისუსტეებს. თუმცა ეს ესე მარტივი არ არის და შავებმა აქ აიყვანეს მხედარი C3, რაც არც თუ ისე ლოგიკური გადაწყვეტილება იყო. ეტლი C7 რეალურად შესაძლებელი ვერსია იყო, თუმცა თავური პრობლემა ეტლი C7-ზე, რომ აი დაუშვათ გავაწყვილოთ ეტლები და ასე შემდეგ, არის მხედარი D5, რაც ძალიან არასასიამოვნოა შემდგომში მხედარი E7-ის იდეით, თუ ეტლი C1 ავიღებთ და რეალურად მხედარი C3-ის სწორი გადაწყვეტილება იყო. B7 და ლაზერი ჩამოდის C7-ზე. ჩვენ ვიცავთ B7 პაიკს და ახლა გვინდა დაკიდებული პაიკების წინააღმდეგ თამაში. ლაზერი D3, მხედარი D5, Q7, ლაზერი E7. როგორც ვახსენე, გაცვლები ყოველთვის შავებს აძლევს ხელს. Q5, ეტლი D5, C4 და ეტლი D8. თუმცა რომ დავაკვირდეთ ჩვენ ამ სიტუაციას, რეალურად თეთრების მხედარი უფრო აქტიურად გამოიყურება ვიდრე ჩვენი Q8-ზე. თუმცა საკმე იმაში, რომ ეს C4 და D8 პაიკები შეიძლება ჩვენ მივიჩნიოთ თეთრების სიძლიერეთ იმ შემთხვევაში, თუ მათ მოახერხეს გამსვლელი პაიკის მიღება და ასევე შეგვიძლია მივიჩნიოთ მათ სისუსტეთ, რადგან ესენი არიან დაკიდებული პაიკები და ყოველთვის მოითხოვს თეთრების მხრიდან ამ პაიკების დაცვას. ამიტომ მოვდივართ ეტლი D8-ს და თეთრი მოდის ეტლი E3. ვთქვიობს, რომ ეტლი გადაიყვანოს H3 უჯრაზე და უკვე შეტევა მოახდინონ მეფის ფლანგზე. ლაზერი D6-ი, ლოგიკური სვლა, ემუქრებით D4 პაიკს, ეტლი D1 და უკვე თამაშობთ F6. ახლა ნახეთ რაშია საქმე. F6-ის შემდეგ შავების გეგმა არის, რომ კუჟე 6-ით შემოიყვანონ თამაში, დაუშვათ მხედარი F3-ზე, კუჟე 6-ში. ლაზერი წავიდა სამე პირობითაც C3-ზე, უკვე E5-ის გატარება შესაძლებელია, რადგან ამ პაიკის აყვანა არ შეიძლება, აქ არის დაბმა და D5-ის შემდეგ, როგორც ხედავთ, C4 და D5 პაიკიც ძალიან დასუსტდა. ჩვენი კუც გააქტიურდა, იდეალურ პაიკთა სტრუქტურას ვიღებთ ცენტრში და ყველაფერი რიგზეა შავებისთვის. ამიტომ თეთრებმა გაანალიზეს, რომ მსგავს ტიპის პრობლემები შეიძლება წარმოიქმნას და ის მათ ითამაშეს ეტლი H3. ნუ რა თქმა უნდა, აქ მხედრის აღება არ ღირს, იმიტომ რომ ლაზერი H7 ეტლი F3-ის მერე ვერ მივიღებთ კარგ პოზიციას, რა თქმა უნდა, და პარტია ძალიან მალე დასრულდება, ამიტომ უნდა ვითამაშოთ H6. ეს მხედარი ისევ არის დაკიდებული E5-ზე და რეალურად თეთრებს უკვე უწევთ ამ მხედრის წაყვანა, მაგრამ აქ შავი მოდის ლაზერი F4-ს. და ნახეთ რა ხდება. მიუხედავთ იმისა, რომ ერთი შეხედვით ჩანდა, რომ თეთრი ძალიან კარგად უტევდა მეფის ფლანგს, აი აქ ლაზერი F4-ის შემდეგ მათ უკვე აღარაფრის გაკეთება შეუძლიათ, იმიტომ რომ მხედარი დაეკიდა, მხედარი H6-ზე შეხარშს კლავთ და ამ მხედარსაც არ აქვს ასემონო წასასვლელი უჯრა. ასე რომ გაითვალისწინეთ, როდესაც გავსი ტიპის შეტევებზე მიდიხარ და ამ ყველაფერზე გაქვთ აწყობილი და ამ დროს სტრატეგიული სისუსტეები შეიქმნა, დავუშვათ C4 პაიკი, D4 პაიკი, მიაქციეთ უდიდესი ყურადღება იმას, რომ რაიმე კონკრეტული უნდა გქონდეთ. წინამდებ შემთხვევაში თქვენ ძალიან ცუდ პოზიციას მიიღებთ, რაც რეალურად მოხდა ამ პარტიაში. ლაზერი F4-ზე
შავი მაითამაშეს მხედარი, თეთრი მაითამაშეს მხედარი E3, შეტევა უკვე აღარ ფუნქციონირებს, ასე თქვათ, Q4. ვემუქრებით ეტლს და ნუ თუ ეტლი წავა სადმე ცუდ უჯრაზე, აქ შეგვიძლია D4 პაიკი საყვანა. ეტლი F3, ლაზიერი D6, ეტლი D2, Qc6, ეტლი G3 და F5 ძლიერი სვლა. არ ვუშვებთ ლაზიერი G6-ის ალტერნატივას და F5-ის შემდეგ, რა თქმა უნდა, ვემუქრებით F4-საც, რაც ძალიან სასიამოვნო იქნება. ეტლი G6, Qe4, ლაზიერი B3, მეფე H7. ეტლი G3-ზე ვერ ბრუნდება, რადგან F4-ის ქვეშ ყვება, სხვა წასასვლელი ამ ეტლს არ აქვს, ამიტომ ისინი თამაშობენ C5 ლოგიკურ სვლას, რომელიც ემუქრება ლაზიერს და ამავდროულად ემუქრება E6 პაიკსაც. თუმცა გაითვალისწინეთ ის ფაქტი, რომ აი ეს ასე ვთქვათ, ზამბარასავით არის მსგავს ტიპის პოზიციები. აი რამდენადაც აწვევით თქვენ მოწინააღმდეგეს და უფრო მეტი ფიგურები შემოყავთ შეტევაში, მით უფრო სწრაფად უნდა მოახდინოთ მათი ლიკვიდაცია, რადგან თუ დაუშვათ გაგიხანგრძლივდა და შეტევა, აი ეს ფიგურები, რომელიც დაცვაში იყო, ერთბაშად შეიძლება წამოვიდეს შეტევაში, რაც ზუსტად ესე განვითარდა მოვლენები აი ამ პარტიაში. C5-ის შემდეგ ჩავი მოუპასუხეს ეტლი C5-ით. Ну, D-ზე რეალურად გვაწყობს, იმიტომ რომ ლაზერი D2-ია და დაუშვათ ეტლი E6-ზე ლაზერი E1. მხედარი F1-ს ეტლი D1 და ну, აქ F1-ი მხედრის გამო პარტია დასრულდება ძალიან მალე. ამიტომ თეთრებმა აიყვანეს ეტლი E6, სადაც ჩავი მოუპასუხეს ეტლი C1 ქიში, მხედარი D1 და ისევ ლაზერი F4. ვემუქრებით ეტლს, არ აქვს კარგი წასასვლელი არსად, ამიტომ ლაზერი B2, ეტლი B1, ლაზერი C3 და აი აქ ძალიან საინტერესოდ გააგრძელეს შავებმა პარტია. რის შემდეგაც თეთრებმა უბრალოდ ვეღარ შეძლეს ამ ყველაფრის დაცვა და ისინი დანებდნენ. მოდი მე ამ ყველაფერს არ ვიტყვი, როგორ გააგრძელონ აქ შავებმა პოზიცია ისე, რომ რამდენიმე სვლაში თეთრები უკვე დანებდნენ. ამ ყველაფერს თქვენ მოგანდობთ, კომენტარებში დამიწერეთ რა არის ყველაზე ძლიერი სვლა ამ პოზიციაში შავებით და კარგი იქნება თუ ვარიანტებსაც დამიწერთ რას რატო ვაკეთებთ. და მოდი ახლა გადავიდეთ უკვე მესამე პარტიაზე, რომელ სადაც ისევ სტეინიცი თამაშობს შავი ფიგურებით და ეს არის კონკრეტულად მე-19 პარტია, სადაც ასე ვთქვათ, გადამწყვეტი როლი ითამაშა ამ პარტიამ ფსიქოლოგიურად ცუკერტორტის შედეგში, ასე ვთქვათ, მას კიდევ ჰქონდა შანსები, რომ გაეთანაბრებინა ანგარიში. მოდი დავიწყოთ ამ ყველაფერზე საუბარი, მაგრამ სანამ დავიწყებთ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დამწერეთ კომენტარებში, შეძლებთ თუ არა მეორე პარტიაში ზუსტად დასრულება ამ ვარიანტის. მოდი დავიწყოთ. ცუკერტორტმა ისევ D4 ითამაშა, რასაც პასუხობ D5, C4, E6, იგივე ვარიანტი გათამაშდა, მხედარი C3, მხედარი F6, მაგრამ ამჯერად მან აღარ ითამაშა მხედარი F3 და გადაწყვიტა Q5-ით გაეგრძელებინა პარტია. Q7 მხედარი F3 მოკლე როკი და თეთრი თამაშობს C5-ს. ეს უკვე გადადის ლაზერის გამბიჩში, რეალურად ლაზერის გამბიჩში უარყოფით სისტემით, ანუ D-ზე არა ვიყვანეთ და თეთრების ძირითადი გაგრძელება აქ არის E3. შემდგომში შესაძლებელია Q2-ის თამაში, მოკლე როკი, რაღაც მომენტში CD-ედეც შეიძლება დადგეს და ასე შემდეგ. თუმცა თეთრებმა ცოტა უცნაურად ითამაშეს და ისევ განაგრძეს C5-ით თამაში. Ну, C5-ი ზოგადად არასწორი სვლა არის მსგავსი ტიპის პოზიციებში. მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ისე ჩანს, რომ თეთრებმა განვითარება ასე თუ ისე დაასრულეს და მათ შეუძლიათ, რომ ლაზერის ფლანგზე შეტევა აწარმოონ, ну, ეს უბრალოდ არ არის სწორი გაგრძელება, რადგან შავებმა როკიც გააკეთეს, მარტივად შეუძლიათ B6-ების და A5-ების მორღვევა ამ ფლანგზე. ასე რომ, თუ მსგავსი ტიპის პოზიციებში აღმოჩნდით, მე ნამდვილად გირჩევთ, რომ ითამაშოთ E3, გამოიყვანოთ თქვენი კუ, გააკეთოთ როკი და მიიღოთ სტანდარტული კარგი პოზიცია. მოკლედ, თეთრმა ითამაშა C5, რასაც პასუხობთ უკვე B6-ით, რა თქმა უნდა, B4. რატომ არის B6-ია კარგი? თუ მათ აიყვანეს ეს პაიკი AB-ს შემდეგ, დაუშვათ E3-ზე რო ითამაშოთ C5, ძალიან კარგი სივრცე გაქვთ ცენტრში. შეგიძლიათ ითამაშოთ ხედარი C6 და თქვენ თვითონ იძრუნოთ C4-ის გატარებაზე, საომალოდ B5, B4-ით და რა თქმა უნდა დიდი სივრცეა ეს შავებისთვის. ამიტომ თეთრებმა ითამაშეს აქ B4, რასაც მოყვა BC. შეიძლება გაგიკვირდეთ, რატომ BC ამ კონკრეტულ შემთხვევაში და არა დაუშვათ A5. A5 გასაგები იქნებოდა იმ შემთხვევაში, ეს არის სტანდარტული ტიპის გარღვევა, აი მოდი ვისაუბროთ რამდენიმე სიტყვა ამაზე, თქვათ, ხო? Ну,
ბეას შემთხვევაში BC, DC და დაუშვათ ყუთზე 5. ეს არის იდეალური ვერსია შავებისთვის, იმიტომ რომ არც სპაიკი არ დაგვიკარგავს, თანაბარი გაცვლა გავაკეთეთ და ამ დროს თეთრებს აქვს ძალიან სუსტი ორი პაიკი ახაზზე, რაც რა თქმა უნდა გვაწყობს, ხომ? და თუ დაუშვათ A5-ზე თეთრები არა იყვანენ A5-ზე და CB-ს აიღებენ, ამ შემთხვევაში ხშირად AB არის ძლიერი სვლა ვემუქრებით პირდაპირ მხედარზე და დაუშვათ BC-ზე ლაზერი C7. საკმაოდ ძლიერი პაიკი გვაქვს, ძალიან დასუსტება, ესეც A2 პაიკი სუსტია და აწყობს ამ ყოლფერზე შავებს ასო. ამიტომ სტანდარტული სვლა A5-ის შემდეგ არის A3, რასაც მოყვება AB, დაუშვათ ეტლი A1, ლაზერი A1. ამ პოზიციაში შავებს რაიმე სახის კონკრეტული გაგრძელება არ ჰქონდათ, რომ შეეტიათ ლაზიერის ფლანგზე, ამიტომ მათ გადაწყვიტეს, რომ აღარ ეთამაშათ ეს A5 და მოკლედ აიყვანეს BC. რასაც მოყვა DC თეთრების მხრიდან, რადგან BC-ის შემთხვევაში სავარაუდოდ მე ისევ ფიქრობ, რომ BC უკეთესი ვერსია იქნებოდა მათთვის, ალბათ მათ არ მოსწონდათ დიდად დაუშვათ მხედარი E4-ის მაგორისვლები, ან შეიძლება C6-ში ლაზერი A5, QA6-ის იდეი და ასე შემდეგ. თუმცა DC-ს აქვს თავისი პლუსები, მაგრამ ძირითადად აქვს მინუსები, იმიტომ რომ ცენტრში ისინი შეტევას ვერ განახორციელებენ ამ ეტაპზე, რადგან მეფე ძალიან ცუდად უდგათ, სჭირდებათ რეალურად 3 სვლა იმისთვის, რომ როკი გააკეთონ, ესე იგი 1, 2 და 3 სვლა, რაც ძალიან ბევრია, ამიტომ შავებმა უკვე პირდაპირ ითამაშეს A5, ლოგიკური სვლა არის A3. A3-ის შემდეგ არსებობს ბევრი გაგრძელება შავებს, როგორც შეიძლება ითამაშონ, თუმცა ძალიან საინტერესო ვერსია ამორჩიეს, რომელიც არის D4. და ნახეთ ხა რა ხდება. D4-ის შემდეგ თეთრებს რეალურად ამ პაიკზე გაკარება არ შეუძლიათ და რატო? თუ ისინი აიყვანენ ლაზიერით, ამ შემთხვევაში ჩვენ მოკლავთ ლაზერი D4-ს და მხედარი D4-ზე მოკლავთ AB-ს. ანუ AB აღარ გადის, იმიტომ რომ ეტლი დაცული აღარ არის, ვემუქრებით მხედარს, ვემუქრებით ამ პაიკს, აყვანას გვინდა A3-ზე, ეს გვაწყობს. თუ ისინი აიყვანენ მხედრით, მაშინ აქ ექნება AB და AB-ზე იქნება ეტლი A1, დავუშვათ ლაზერი A1-ზე, მოდივართ ლაზერი D4-ს და მოვიგებთ ფიგურას. ანუ D4-ი პაიკი რეალურად არის ხელშეუხებელი. მათ აიყვანეს QF6-ი, შავებმა უპასუხეს GF-ით. ნუ QF6-ის აყვანაც შესაძლებელი იყო, თუმცა GF-ი ოდნა უკეთესი ვერსია, რადგან შავების გეგმა ითამაშონ E5, ესე გაამაგრონ ცენტრი და ეს კუ შეიძლება ძალიან საჭირო იყოს აი ამ დიაგონალზე. ნუ GF-ის შემდეგ ჩვენ არ გვეშინია, რომ ჩვენი მეფე მოხვდება შეტევის ქვეშ არანაირად, იმიტომ რომ იდეალურად დგას, ასე რომ კლავთ პაიკით თავისუფლად. მხედარი A4 და შავი უკვე აგრძელებს E5-ით. B5 და QE6. აუცილებელია B5-ის მაგორისვლებიც, იმიტომ რომ თუ შავებს მიეცით შესაბამისით რო აიყვანოს AB, მხედარი C6-ი დაემუქროს პაიკს და ყველაფერი მიიღოს ფლანგზე, მაშინ თეთრი უბრალოდ წააგებს პარტიას. B5 ცდილობენ დაბლოკვას, QE6 და G3. თითქოს და თეთრები გამოძვნენ სიტუაციიდან, იმიტომ რომ თუ ვითამაშეთ მხედარი D7-ის, თეთრის მუქარა C6-ი დაუშვათ და ფიგურები გაიცვლება, თეთრი მოვა კუჟეურს, გააკეთებს მოკლე როკს და ნუ ერთი სიტყვით პირდაპირ ახლა არ წააგებს პარტიას და შეიძლება საინტერესო კონტრთამაშიც მიიღონ ლაზერის ფლანგზე, იმიტომ რომ ეს პაიკები ძალიან წინ არიან წამოსული. თუმცა აი აქ აუცილებელია მსგავს ტიპის პოზიციებში, როდესაც თქვენი მოწინააღმდეგის მეფე ისევ ცენტრშია, თქვენ გაქვთ უფლება, რომ შედარებით უფრო აგრესიული ტიპის სვლები გააკეთოთ და უფრო თავისუფალ შეტევაზე გადახვიდეთ და ძლიერი სვლა აქ გაკეთეთ და C6-ში. ვემუქრებით პირდაპირ B5 პაიკს, ხო? ნუ B6-ის შემთხვევაში გამოვიყვანთ ამ ხედარს უკვე D7-ზე, C5 აშკარად უკვე დასუსტდა და აქ უკვე რაღაც კონკრეტულ სისუსტეებზე ვუტევთ. და B5-ი პაიკის უბრალოდ ესე იგნორირებაც არ შეიძლება, BC გათამაშდა პარტიაში, მხედარი C6, QG2 და ეტლი B8. ეს იმუქრება QB3-ს, ანუ გვინდა რომ მოვიგოთ პირდაპირ მხედარი, ამიტომ თეთრებს როქის გაკეთების დრო არ აქვთ. ლაზერი C1 და კიდევ ერთი ძლიერი სვლა D3. თუ თეთრებმა მოკლე როკი გააკეთეს, ამ შემთხვევაშიც კი შავებს სოლიდური პოზიცია აქვთ, მაგრამ თუ თქვენს გავს ტიპის პოზიციებში გექნებათ საშუალება, რომ არ მისცე თეთრის ამის გაკეთების უფლება და უფრო მეტად შეუტიოთ მოწინააღმდეგის მეფეს, აუცილებლად გააკეთეთ ეს სვლა. თამაშობ D3-ს, თეთრი პასუხობს E3-ით და მოვდივართ E4-ს. მხედარი D2, F5, მოკლე როკი და აი აქ გათამაშდა ძალიან ძლიერი სვლა შავების მხრიდან, რომელიც არის ეტლი E8. შეიძლება
ცოტა უცნაურად მოგეჩვენოთ, რატო ეტლიეროა დაუშვათ და არა QF6 ან მსგავსი ტიპის სვები. ასეთ სიტუაციებში ყოველთვის მიაქციეთ ყურადღება. შეიძლება თქვენ ერთი შეხედვით ძალიან აქტიურ სვებს აკეთებ, დაუშვათ ეტლი ბერც მონდის თეთრები, მაგრამ დაფიქრდით რა გაქვთ შემდგომში იდეა უფრო კონკრეტული და რატო. ნახეთ, ეტლი ბერცის შემდეგ რო დააკვირდეთ თეთრებს, აქვთ ძალიან დამანგრეველი მუქარა F3, რომელიც მთლიან პაიკთა სტრუქტურას მოარღვევს ცენტრში. ესე გამაგრებული E4 პაიკი აღარ გვექნება, ავტომატურად ჩაერთვება მათი Q, მათი ეტლი, მათი მხედარი თამაში და მივიღებთ ცუდ პაიკთა სტრუქტურას. ამ ყველაფრის დაშვება უბრალოდ არ გვაწყობს. ასე რომ თქვენ რომ მიიღებთ გავს ტიპის პოზიციებს და ასე თუ ისე დაბლოკილია რაღაც შესაძლებლობები, აი ხო ხედავთ E4 D3 პაიკი კარგად დგას, მაგრამ წინსვლა უკვე აღარ შეუძლია, მithumetes ხედრების წინამდე როდესაც თამაშობთ, მიაქციეთ ამ პატარა დეტალებს ყურადღება და დაფიქრდით რა არის თქვენი მოწინააღმდეგის იდეაც, ანუ პირდაპირ არ გააგრძელოთ შეტევა და თქვათ რომ აი აქ იდეალურ პოზიციას ვიღებ და წავალ მოკლეთ ამ ყველაფერს, ხო? ამიტომ აქ შავებმა ითამაშეს ეტლი ერვა, ძალიან ძლიერი სვლა და რატომ არის ეს ყველაფერი ძლიერი. თეთრი რა თქმა უნდა თამაშობს F3-ს. მე ვიტყოდი რომ ამ დროისთვის 1896 წელს რეალურად მსგავსი ტიპის სვლები, რეალურად არის ეს კომპიუტერული სვლა, ну ძალიან იშვიათი იყო, ხო, ფაქტია, ეხა, იმიტომ რომ ეს არის მარტივი სანახავი, მაგრამ F3-ზე შავებმა ითამაშეს უძლიერესი მხედარი D4 სვლა. ნუ მხედარი D4-ის იდეა არის პირდაპირ მოვიდეს მხედარი E2, რაც თეთრებს პირდაპირ აფორსირებს, რომ აიყვანონ ეს პაიკი ლაზერ D4 ქიში და მეფე H3-ზე კი მოვიდა E3. ნახეთ რა ხდება. ეს ორივე პაიკი არის უძლიერესი რეალურად. თეთრების მხედარს დასვლა არსად არ შეუძლია D2-დან, პლუს ამას ორი კუ ძალიან აქტიურად ჩაერთვება თამაში, ჩვენი ბერვა ეტლიც და მხედარი D4 არის ფენომენალური სვლა. და ფაქტია რომ ეს სვლა დაინახა სტეინიცმა მაშინ, როდესაც მან ითამაშა ეტლი ერო, ანუ იმ მომენტში არ მოსულია თავში, იმიტომ რომ ეტლი ერო ამ ყველაფრის მომზადებას აკეთებს. შავი თეთრი პასუხობს მხედარი C3-ით, აქ არიჩქაროთ ხოლმე და პირდაპირ არ აიყვანოთ ეს მხედარი, იმიტომ რომ აქ რეალურად შეიძლება მართლა გამოძვრეს თეთრები ამ პოზიციიდან. შავი აგრძელებს QF6, პირდაპირ არ დახარბდეთ ხოლმე და არ აიყვანოთ მატერიალი, თქვათ რომ აი კი შევწირეთ და მოდი ახლავე დავიბრუნებ უკან. თქვენ შეიძლება ბევრად უფრო აქტიური სვლის გაკეთება შეგეძლოთ, ამიტომ მიაქციეთ ამ პატარა დეტალებს ყურადღება. მხედარი ჩადის ბერძზე, როგორც ხედავთ ძალიან ცუდად დგას ფიგურები, ნუ D2 ლაზერ C4-ზე კი Q3, D1-ის გაყვანა გვინდა უბრალოდ, ლაზერ F5-ზე უკვე გავიყვანეთ, მხედარი D1-ზე Q1. ბევრნაირად იგებს უკვე შავები, მხედარი C3, E2, ეტლი D1-ზე კი მოვიდა ლაზერი C3. აქ არის ჩანგალი, თეთრი ვერ არიდებს ამ ყველაფერს თავს, ერთადერთი ლაზერი G4 ქიში, მაგრამ მეფე H-ის მერე ისევ ამ პრობლემებთან ჭიდილი უწევთ და ამ პოზიციაში უკვე ცუკერტორტი დანებდა. აი ესე დასრულდა რეალურად მატჩი. ნუ მეოცე პარტიაც ითამაშეს, მაგრამ იქ ბევრად უფრო უარესად გაგრძელდა და სტეინიცმა მოახერხა გამარჯვება. კიდევ ერთხელ გამეორებ, რომ მან გამარჯვა 10 პარტიაში, დამარცხდა 5-ში და 5 დასრულდა ფრედ, რაც საბოლოო ჯამში მას მიანიჭა პირველი ოფიციალური მსოფლიო ჩემპიონის სტატუსი. თუ ისე ამოვნეთ ამ კონტენტით, მოგეწონათ მსგავსი ტიპის რჩევები და ზოგადად მსოფლიო ჩემპიონატების განხილვა, ეს ყველაფერი აქტივობა არის თქვენზე დამოკიდებული. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, დამიკომენტარეთ შეძელით თუ არა მეორე პარტიაში ბოლომდე მიყვანა, იმიტომ რომ არც ისე მარტივი სვლებია სანახავი და მაინტერესებს ჩემი აუდიტორია, შეძლებს თუ არა ამას მარტივად გაართვას თავი. მე მჯერა თქვენი რომ ამ ყველაფერს შეძლეთ, უბრალოდ თქვენი კომენტარები მჭირდება ამისთვის. ხოლო მათთვის, ვისაც უნდა პროფესიონალური განათლების მიღება, ეს იქნება სადებიუტო რეპერტუარებზე, მიტოშვილზე, ენჩვილებზე და ასე შემდეგ, შეამოწმეთ საიტი chadraki.ge, სადაც ამ ეტაპზე მიმდინარეობს საღდგომო ფასდაკლებები 50%-იანი, სადაც თქვენ შეგძლიათ აბსოლუტურად ყველაფერზე მიიღოთ 50%-იანი ფასდაკლება. ეს გასტანს 2 მაისამდე, ასე რომ იჩქარეთ და შეიძინეთ ის კურსები, რომელიც გნებავთ, ან შეიძინეთ პრემიუმ ვერსია, სადაც შეგძლიათ თვიური აბონემენტით ყველა ვიდეო კურსი გახსნათ. მოკლედ, სულ ის იყო, რაც მინდა და მეთქვა ამ ვიდეოში. დიდ მადლობას გიხდით ყურადღებისთვის და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.